დღეს აფხაზეთის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს მნიშვნელოვან პროგრამაზე ვისაუბრებთ. გეტყვით, რომ 18 მაისს აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული პირებისთვის მორიგი უფასო სამედიცინო აქცია ჩატარდება. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს და აკადემიკოს გულიკო ჩაფიძის სახელობის გადაუდებელი კარდიოლოგიის ცენტრის მხარდაჭერით აფხაზეთის ოკუპირებული ტერიტორიიდან დევნილ პირებს სამედიცინო გამოკვლევები ჩაუტარდებათ. აქციის მონაწილეები ღონისძიების ფარგლებში მიიღებენ შემდეგ მომსახურებებს, როგორიცაა კარდიოლოგის კონსულტაცია, ელექტროკარდიოგრაფია, ექოკარდიოსკოპია, გლუკოზისა და საერთო ქოლესტერინის განსაზღვრა სისხლში. აქციაში მონაწილეობისა და დამატებითი ინფორმაციისთვის დაუკავშირდით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს.